Tel Aviv numărul 17 საოლქოს საარჩევნო კომისიამ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურის შედეგების შემაჯამებელი ოქმი შეადგინა. Პროცედურას კომისიის მუდმივ მოქმედი წევრები და პარტიების წარმომადგენლები დაესწრნენ. Ოქმცხელი იქ მყოფმა ყველა კომისიის წევრმა მოაწერა, ხოლო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა დოკუმენტს განსხვავებული აზრი დაურთეს. Კომისიის თავმჯდომარის რევაზ გაიპარაშვილის განცხადებით სხდომა მშვიდ ვითარებაში გაიმართა და უახლოეს დღეებში არჩეული მერისა და საკრებულოს წევრების უფლება მოსილება ძალაში შევა. Გაიპარაშვილს ახლა დარჩეული საკრებულოს პირველი სხდომის თარიღი არ დაუკონკრეტებია. Პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა საოლქო კომისიაში გიორგი შანყულაშვილმა შემაჯამებელ ოქმში განსხვავებული აზრის დაფიქსირება მოითხოვა. Მისი თქმით არჩევნები არადემოკრატიულად შანტაჟისა და დაშინების ფონზე ჩატარდა. Არჩეულია საკრებულო, არჩეულია მერის სრული შემადგენლობით და უახლოეს მომავალში საკრებულო და ახლადარჩეული მერი შეუდგება საქმიანობას. Გარკვეულ კომისიის წევრებს, ოპოზიციიდან არჩეულ კომისიის წევრებს განსხვავებული აზრი ჰქონდათ დაფიქსირებული, ეს მათი უფლებაა, ეს ვალდებულება აქვთ, ოქმზე მოეწერათ ხელი, რაც შეასრულეს და ოქმზე მოაწერეს, ოღონდ ოქმს დაერთა განსხვავებული აზრი. Რა თქმა უნდა, მე გამორთვი ჩემი განსხვავებული აზრი და წერილობითაც დაურთეს შემაჯამებელო ოქმს განსხვავებული აზრი, რადგან არ ვეთანხმები ამ ოქმში ასახულ მონაცემებს. Gândindu-ne că n-ar arciunebi chatarda, tu polist omrebi te sari cu arciunebi de esi cum martla ce ulebrui spets operația, sada tchalchi dașines, moisxides, piradobe bici artuz dar miușe sarciunobnebze.